نگذار مغلوب بلون لیست اسکوتاری گانسخده بیتلاوی ده تنم دیو بیدن اسیتی گانسخده با گراکتا کلیقاناشی نیم دیناره پروسس بیش شس ابا میساد که هابیتاسی اس رژیم شی س میزان شتون نه تولی که داد کرد دگاه بولی تنم دیو بیدن اسی کمیسی گانسخده با ده اسی داتی را گانسخده باشید تکان اوکا داک ما قبیت میسی گانسخده با شکر بولوس دومایی با داک ما قبیت گانسخده با بزنه با گفرمه بولی დღეს მიმდინარეობს თვითმართველობაზე ფსიქოლოგიური ზეწოლები. მე ვაფასებ უარყოფითად და ვთვლი რომ ამას ძალიან უარყოფითი შედეგები შეიძლება მოყვეს. 2014 წელში იქნება თვითმართველობის არჩევნები. აი თუ კიდევ არ იქნა არჩეული ის პოლიტიკური ძალები ვერ მოვიდნენ თვითმართველობებში, რომლებიც დღეს არიან უმაღლეს ხელისუფლებაში. აი როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ შემდგომი პოლიტიკური პროცესების განვითარება? კიდევ გადადექი, კიდევ ფსიქოლოგიური ზეწოლა, არსებობს ძალიან სერიოზული ეკონომიკური რისკებიც. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც განიცდის მუდმივ ფსიქოლოგიურ ზეწოლას, ცხადია, რომ ის ვერავითარ ეკონომიკურ განვითარებაზე, მუნიციპალიტეტის აღმშენებლობაზე ვერ ვიფიქრებს.